დღეს აუცილებლად გასათვალისწინებელია პოლიტიკური დიალოგისათვის. როდესაც მე ვნახე, რომ საპარლამენტო უმრავლესობამ მიიღო გადაწყვეტილება და ხელმოწერები დაიწყო კონსტიტუციის ცვლილებასთან დაკავშირებით, და ეს გადაწყვეტილება იყო მათი ვერსია იმისა, თუ რა არის უფრო სამართლიანი, თუ როგორი უნდა იყოს სისტემა, მე მაშინვე გავაკეთე განცხადება და ნათლად მოუწოდე, რომ ეს საკითხი განხილული ყოფილიყო იმ ორგანოში, რომელიც ამ მიზნისთვის შეიქმნა. სხვა ჩვენ შეიქმნა ამ ხელისუფლების მიერ, ამ უმრავლესობის მიერ. ეს არის საკონსტიტუციო კომისია. ორგანოში, რომელშიც სწორედ ყველა პოლიტიკური ძალა წარმოდგენილია და იქ უნდა შემდგარიყო კონსენსუსი. თუმცა ჩემთვის გაუგებარი მიზეზებით უმრავლესობის მიერვე შექმნილი საკონსტიტუციო კომისიას აუარ აექცა გვერდი და პირდაპირ პარლამენტში მოხდა ამ წინადადების ჩამოყალიბება. მე მიმაჩნია, რომ ამ ნაწილში ხელისუფლების